სოფლის მეურნეობაში ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიები ინერგება. ხელოვნური ინტელექტით მართვადმა დრონებმა შესაძლოა ტრადიციული მძიმე ტექნიკა ჩაანაცვლონ. Globalurat bolo 20 წლის განმავლობაში ფერმერები დრონებს ჰაერიდან ფოტოების გადასაღებად იყენებენ. დრონების საშუალებით ისინი ძირითადად რუკებს ადგენდნენ. დღეს დრონები სოფლის მეურნეობის სფეროში მიწებისთვის უფრო და უფრო მეტად გამოიყენება მოსავლის მართვისა და მოვლის მიზნით. დრონებით შესაძლებელია არასასურველი მცენარეულობის განადგურება და მავნე მწერების მოსპობა სხვადასხვა სასუქების სიზუსტით შესხურებით. გარდა ამისა, დრონების გამოყენებით შესაძლებელი ხდება მოსავლის დათესვაც. სოფლის მეურნეობაში გამოსაყენებელი დრონების ერთ-ერთი ცნობილი მწარმოებელი კომპანია ჰაილიო ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰიუსტონში დაფუძნებული სტარტაპია, რომლის პროდუქციაზე მოთხოვნაც გასული 3 წლის განმავლობაში იზრდება. ჰაილიოს დაახლოებით 700 დრონი ყოველწლიურად 700,000 ჰექტარ მიწას ამუშავებს. მოსავლის ასაღებად კი დრონებს უკვე იყენებენ სოფლის მეურნეობაში. დრონების გამოყენების ზრდამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას ტრაქტორების ინდუსტრიას სოფლის მეურნეობაში. მიუხედავად ამისა, აგროდრონების განვითარება დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია პლანეტისთვის. ისინი ტრაქტორებთან შედარებით 10-ჯერ ნაკლებ ენერგიას ხარჯავენ, რაც მთავარია, არ ჭრიან ნათესებს და აკურატულად მუშაობენ. აგროდრონები დრო და დრო მეტად იხვეწება. მათ უფრო პატარა და დიდი ხანგრძლივობის მქონე ბატარეები აქვთ, რაც მთავარია, ისინი ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიით მუშაობენ, რაც იმას ნიშნავს, რომ შეუძლიათ გაიგონ, სად და რა რაოდენობის ქიმიკატის შეყვანა არის საჭირო. ჯერჯერობით დრონები ტრაქტორებს რა თქმა უნდა მთლიანად ვერ ჩაანაცვლებს, თუმცა მიუხედავად ამისა, ტრაქტორების მწარმოებელმა ორმა უმსხვილესმა კომპანიამ, ამერიკულმა Deere&Com და ინდურმა Mahindra&Mahindra, დრონებში ინვესტიციების ჩადება უკვე დაიწყეს.